Arneulma festivals ertiani Kavkasia umaspintsla. Shulaveris kheobashi sopel tserakshi festivali 22 avgustos gaixsna. Festivalis gaxsnas kvemo kartshi zakhmtsepo rtsunebul gubernatori da adgilobrivi titmartolobis tsamamadgelnebi esrebodnen. Slevandeli festivali ertiani Kavkasis dasatsqishive uqe igznoba rom kide upro metat organizebulia zalyan kargats organizebulia da aktivobats sheinishneba rom ari upro meti intensivobit me vulotsav marneuleleps organizatorebs miwesalmebi da zarmatebas usurep es ari zalyan mishnolovani saertashoriso festivali amerkavkasis shuagulshi sakartvelos și ჩვენ მასპინძლობთ ჩვენს მეზობელ ქვეყნებს და ვთავაზობთ მეგობრობას, კომუნიკაციას, ურთიერთობას, სიყვარულს, რაც ყოველთვის არის მომგებიანი და ყოველთვის არის გრძელვადიანად ძალიან ძალიან სასარგებლო. ძალიან მიხარია რომ მთელი კავკასია და არა მარტო ჩვენი რეგიონი, არამედ მთელი სოფლიო დღეს არის მარნეულში. ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის ჩართული აღნიშნულ ღონისძიებაზე და ვან კავკასიაში არ არის მარტო მუსიკალური ფესტივალი, ვან კავკასიას უფრო დიდი დატვირთვა აქვს, ეს არის მშვიდობის მესიჯი მთელ სოფლიოს და დღეს სხვადასხვა ეროვნების, რელიგიის ახალგაზრდები ერთად ზეიმობენ, ერთად არიან და ძალიან მიხარია რომ ამხელა მასშტაბის ღონისძიება ტარდება ჩვენს მუნიციპალიტეტში, მარნეულში, ეს ტრადიცია აუცილებლად გაგრძელდება და ყოველწლიურად განვითარდება და გაძლიერდება. Საგანგებოდ მოწყობილ საფესტივალო ქალაქში ღონისძიებაზე 8 ქვეყნის 18 ბენდი მონაწილეობს. Სცენაზე არაერთი მუსიკალური კომპოზიცია აღშერდა. Upe megote dgea rats festivalze var. Es pirveli dgea festivalis da minda vtkva ro an zalyan kargi gantsqoba aris mteli am periodis ganmalobashi shekmnili. Mokhaliseebi qvelan airad utsdilobt rom marneulelebs da ara martot mteli Kavkasis ese vtkvat tsarmomadgenlebs da mtel soplios tsarmomadgenlebs bivatsodot chveni energia, chveni mukhti da davanakhot tu ra aris კავკასიი და რას ნიშნავს ეს ჩვენთვის. Ეხლა უკვე მიმდინარეობს კონცერტი და ძალიან კარგი და სასიამოვნო მუსიკა არის სხვადასხვა წარმომადგენლების შესრულებით, მაგრამ ამავდროულად ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ვორკშოპები, ესე ვთქვათ აქტივობები, რომელზეც დასწრება შეუძლიათ მოქალაქეებს ნებისმიერ დროს. Ადგილობრივ შემსრულებლებთან ერთად ღიაცის ქვეშ მოწვეული სტუმრები დამწრე საზოგადოების განწყობაზე ზრუნავდნენ. Მე ვარ სენეგალიდან, მოღვაწეობ პოლონეთში, ვარ ვოკალისტი, საზოგადო მოღვაწე და მწერალი. თითქმის ყოველ წელს მონაწილეობ ფესტივალში ერთიანი კავკასია. Ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ერთმანეთთან დამეგობრების, საკუთარი გამოცდილების გაზიარებისა და სხვადასხვა კულტურის გაცნობის. Მე გეტყვით რომ წინ ძალიან საინტერესო და დაუვიწყარი 4 დღე გელით, ასე რომ იჩქარეთ, შემოგვიერთდით, გელოდებით. Წერაქვში სხვადასხვა საგანმანათლებლო გასართობ შემეცნებითი აქტივობები მიმდინარეობს. ღონისძიების ფარგლებში სავაჭრო საგამოფენო სივრცეები მოეწყო. ფესტივალი 25 აგვისტოს დასრულდება. ღონისძიების ორგანიზატორები ფესტივალში მონაწილეობის მსურველებს სასიამოვნო განწყობას პირდებიან. Წელს მუსიკალური მიმართულებით გაკეთდება ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები. Ჩვენ ჩამოყავს Clive Brown-ი, რომელიც gospel მუსიკის ღმერთად მიიჩნევა ბრიტანეთში, რომელიც TSU Gordelas-თვის, Clive Brown-ი 2019 წელსაც იყო ჩამოსული, წელსაც ის გააკეთებს masterclass TSU Gordelas-თვის და ისინი ახალ საერთაშორისო მუსიკალურ პროექტს ჩამოგთავაზებენ. Ასე რომ ყველა ველით ამ ღონისძიებას ყოველ დღე იქნება განსხვავებული live კონცერტი და ყოველ დღე იქნება მუსიკალურად ძალიან ღირებული. Ფესტივალი მარნეულში 2014 წლიდან იმართება. მისი მიზანი კი სხვადასხვა ხალხების დამეგობრება და ტურისტული პოტენციალის გაზრდაა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის პოლიციის დეპარტამენტის დეტექტივების სამმართველოს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერაციულ საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შენახვა შეძენა გასაღების ბრალდებით 1969 წელს დაბადებული თურქეთის რესპუბლიკის მოქალაქე ია დააკავეს. დანაშაული 7-დან 14 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Სამართალდამცველებმა გამოძიების ფარგლებში დაკავებულისგან
ნარკოტიკული საშუალების საკონტროლო შესყიდვა და ფარული ვიდეო აუდიო ჩაწერა ორჯერ განახორციელეს. Poliția მის მიერ უკანონოდ გაყიდული 7 აბის სუბოქსინი და ნარკოტიკების შესაძენად გადახდილი თანხა 1000 ლარის ოდენობით მიტკიცებად ამოიღო. Გამოძიება დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვა გასაღების ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 263 მუხლის მესამე ნაწილის აქვე პუნქტით და მეხუთე ნაწილის აქვე პუნქტით მიმდინარეობს.